შინაგან საქმეთა სამინისტრო ბლანჩხუთში ზურაბ ტვირტველია დაატავა, რომელმაც 15 აგვისტოს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა სარდენტო ინფოცხრის ლანჩხუთის ბიუროს ოპერატორ დავით ჩავლეიშვილს. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა ოპერატორს თავში ჩაარტყა და კამერა დაუმტვრია. ოპერატორს დატეხილი აქვს შუბლი და დაზიანებული აქვს თვალი. შემთხვევა მაშინ მოხდა, როდესაც ლანჩხუთის გამგეობის წინ სარდენტოს გადამღები ჯგუფი გამოჩნდა. ფართო თვითმხილველებიც ყავს. ერთ-ერთი მათგანი გურია ნიუსის ჟურნალისტი იხსენებს, რომ ინციდენტის შემდეგ გამგებლის მოადგილეს არაადეკვატური რეაქციები ჰქონდა. ის ისტერიულად იცინოდა და ამბობდა, რომ არაფერი დაუნახავს. აღძრულია საქმე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის კოდექსის 164-ე მუხლი. ზურაბ ტვირტველიას 20-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეეფარდა, რასაც კატეგორიულად აპროტესტებს დაზარალებული ადვოკატი. ის აცხადებს, რომ საქმე ეხება სისხლის სამართლის დანაშაულს. საქმე აღიძრა 155-ე მუხლით. ეს არის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული მუხლი, რომელიც ჟურნალისტური საქმიანობისათვის ხელი შეშლის შემთხვევაში სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის მას დაკისრებას ითვალისწინებს. დღეს უკვე ირკვევა, რომ მუხლი გადაკვალიფიცირდა უფრო მსუბუქ მუხლად და გახდა ადმინისტრაციული სასჯელი დაეკისრა 20-დღიანი პატიმრობა. თვლით, რომ ეს უბრალოდ არის აბუჩად აგდება ჟურნალისტების. ეს არის წახალისება ძალადობის. ზურაბ ტვირტველია სამართალ დამხობად ცნეს ადმინისტრაციული კოდექსის 166-ე მუხლით, ანუ წვიმანი ხულიგნობი, რაცა ჩვენ არ ვეთანხმებით. ფინაიდან ვის მეჩადენელი ქმედება არის სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული, ანუ ჟურნალისტული საქმიანობის ხელის შეშლა ჩადენელი ძალადობით. ანუ ეს ფაქტთან დაკავშირებით ჩვენ შესაბამის საჩივრებს წერთ და მიმართავთ ყველა შესაბამის უწყებას.